დედა, გახსოვს ჩემი დაბადება, ჩვენი პირველი ჩახუტება. მამას როგორ უხაროდა ჩემი პირველი ნაბიჯები. ის სათამაშოც გახსოვთ პირველად რომ მიყიდეთ. როგორ ზრუნავდით ჩემზე. ადამიანებისა და თავისუფლების სიყვარულით მზრდიდით. ვიცით რატომ მომიწია ქვეყნის და ჩვენი ოჯახის დატოვება. ახლა შორს ხართ, როცა წარმოვიდგენ როგორ მელოდებით. მავიწყდება გაუცხოება, მიუღებლობა, სიხარიბე. ყველაფერი, რასაც ემიგრაციაში გამოვაკეცი. ერთმანეთისგან შორს ყოფნა, უხილავი ძაფებით გაბმული კავშირის შენარჩუნებას ვცდილობთ. უსამართლობას, უპატივცემულობასა და უიმედობას ოჯახებში შეღწევა შეუძლია. სიყვარულის წესების შიშის წესებით შეცვლაც შეუძლია. მაგრამ სადაც არ უნდა ვიყო, ყველგან თქვენი შვილი ვიქნები. როცა დადგება დრო და ერთად ყოფნის ძალას ვიპოვებთ, ამ უხილავ ძაფებს ახლისკენ გამოვყვებ. მანამდე კი სულ ვიფიქრებ იმაზე, ისევ ერთად როდის ვიქნებით.